ჩვენ შორიდან წავშლია მორყლე ქალას ამ ეგზისტენციებიდან. შენ არა გაგვინი, შენ ხარ პერიფერია, ყლე რეპერ შეხვდა ყლე დიჯეი ხო და ერთად მღერია. შევეცი მათ იმპერიას, თავისივე საძმოში თავისივე მტერია, მთავარია ნუ მტენია ნამორფე მინურ ფერიას. შევჭამ ამ ნაბოზრებს მოვაყარე ორეგანო, მე ვარ გლდანელი, მე შვიდელი ხულიგანა. ფლოუ და მაგ როგორ ჩემი პირადი განა. 45 მილიმეტრიანა. ახლა ვეღარ წახვალ ხელიდან, ასმა გაძლიერი დაბრუნდიან ბოლო კეპიდან. წინა პეთლი რო ჩავაგდე, მიდი თქვენით გადაწყვიტეთ, მართლა დავბერდით უფრო სტაღლეზე მე კიდე დასახალხო ოპი. ორივე ერთად მინდა მე, შენზე უკეთესი ვარ არა და შენ გაგვისწავლე. ჩესნი დაჯმა დაგეტაკება და ვეღარ იბაზებ, თავზე თმის მაგივრად ტატუსი ცილს ვეღარ ვიკავებ. სტაჟიანო ახალ ბედები და ლოცე და პირი კარგად გააღერო, შანსიც კარგად მოგცე. Pesh life, it's a pesh life, it's a pesh life, it's a pesh. ვინ არის ტოპი, ვინ არის გესტი, ვინ არის გოუთი, ვინ არის ბესტი, ვინ არის ჩემთან ერთად თიმში წინაზე შეტაკება დღეს კი პარა და მე მარტო დავწერ მაიკზე. რეპი რო არ გამოვიდა გოჩას კეჩვა დაიწყე. შენ ხარ დიჯეი კიდე მიწევს უწერობი ძევს და იდევს მასთვის ყოველ დღე ყლეობას ჩაიდენს. იმის დადგენას არის თუ არა მიშკაყლე, სულ არ დავადგენ მე ისეთები კადრე. სახეზე დაგაყოლა პოეტმა და უფრო ვერ დაგაჯვი, რადგან ამიგრძალა ყლე ხარ. ნაინანანი ნინაო, ნაინანანი ნინაო. მოვახტი ბუმბებს, ამათ უნდებს, მე კი თუ დგას დავყრი ხურდებს, დავისი ჟინიც მაქვე ყველას ბილიჯინი ფულდებ და მენდავ. ყველა ოფშორიდან ხედავ ძალებს არკესთან დავტესტავ, სანამ ყველას ერთად ბენგავ. შენ ხარ თავსლიპინა რეპერიდან ცოტა დიდი შუბლით მართლა სნაიპერის ოცნება ხარ ფეშ ლაიფ. ნუ შეგვეცი რეპი მხრითა თრი არა ყლე პრაიმ ჰაუს შეეშვიან ჩემს უკან აღარ დადგე და წააგე თუ მოიგე თუ ვერ გაიგე მანაღლე და უკვე წნევები გაქვს რო დაჯდები ჩქარა არა დგებ. მე ვიშლი ბასტერიდან სხვა პლანეტებიდან და ფლოუ აქანავებდა მათ მანქანებიდან. არ ვერგები არავის გავდივარ ნორმიდან, აფანგებში არის ეს ტეპია ბოღმისგან. რაუნდ. პირველი რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! Hey yo, Grotesque. What up, you homie? Ready to fuck this bitch made ass, pussy ass, cock sucking ass, fake ass wannabe rappers? You know I'm ready, homie. Let's go Shit, get 'em. I was born ready. Let's do this shit together. I'ma go first though, alright? Go get 'em, Look, homie. Look. მონეტა ჰაერში აგდობს საჯმა და ერთის მაგივრად ორყლეს უნდა ვაჯვა. ამ სირს მოუნდა სიბერეში გაკაჩვა და ბეტლებს მიადგა მუსიკამ რო არ გაჭრა. შენზე საერთოდ რითი დავიწყო რა ვთქვა, შენი პრაიმი პროჭობაში რო გაცდა. ეგ ფინალი ბეტლის ფარგლებს თუ გაცდა, ეს ორი ყვერი ერთმანეთს როგორ დაუძმა კაცსა. Told you I was born ready. Hey yo broski, it's your turn baby. Get 'em. Yeah, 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 let's go. ეს ორი ტიპი მეზობელია ყლე ყვერებით, მე და მაიკი გავაქრობ ჩარშანდელი ტიკტოკის ტრენდებივით. ნიკი ნუ წივი ხარ როგორც ბოზი ქალი, შედი ჩვენი ვიდეოს კომენტარებში და თავი მოიკალი. ბატლი არ ფასდება ვერ გაიგეს ხარჯი, მე ვარ მიზეზი დღეს აქ რომ არ გეყოლებათ მსაჯი. ისტორია მანახა ბატლი ბომჟთა მქონია, ბედის ირონია ხალი აქცი დღეს ორთან მქონია. Now that's what I'm talking about, my boy got him. Now I'm going back Let's in. go. Look, look. მესმის ბოზების რეპი, ქარდი ბი და ნიკი მინაჟი. ამ ბეტლის მერე გექნება სახელი ნიკი მინაჟი. თავზე გეჯმება შეჩემა მთელი პუბლიკის წინაშე. გროტა მიდი შენი ბაზრი პატარა განდილაზე. ამაზე მერე ვიბაზრებ თავს რომ მინაზებ, ჯერ ქურთას მიმხედავ რომ ბეტავ და ლაინების წერას ჩემს კირაზე. ფლოუ გადავა ყირაზე, ყველას ჯინაზე. სიტყვებს მნიშვნელობა მივეცი პიზდეცი ზუსტად როგორც წინაზე. ვაწყობ თრილერს MJ ვაცეკო ზომბებივით. თქვენი რეპერობა სქამია კოლ ცენტრივით. გაიცანი მამარ და ეგეთი თამაში არ მინდა. გავკარი ბილეთებს თუ მის გამო მოითხრა მამი და ტრეკი ფონოგრამაზე ზემოდან ხმას ადევდა. ამას ქართული ესტრადაც კი აღარ იკადრებდა. პლუსზე იბაზრა როცა ქონდა მინუსი. თქვენი რეპერობა სიმპტომოა როგორც კორონავირუსი. ჩემთან ბეტლი გინდოდა იობანი what? ხო და მეს პირში მოგეცი იობანი ვროთ. სისულელეს მოიშვი სწავლას და უბრუნდი გირჩევ. კარგ ოპონენტებს, მაგრამ უაზრო ძმაკაცებს რომ ირჩევ. სად ერეკლესად შემიკლესად გიორგისაც სლოები. ეს ბირებით ის ნარცხები და ჩაცმული ინდოელი. ეგ უკუღმართი ქართული ვერ გამოდგება იდიომად. ერთხელ როგორ ვერ დაწერე პანჩლაინი იბიომად. იმდენ დროს ატარებთ მონოჰოლში გიყურებენ სტაფივით. თქვენი ინტელექტი მოკლეა ფიროსმანის ჟირაფივით. რაც ხდება რინგზე რჩება რინგზე. ეს იყო ჩემი ყველაზე სუსტი ტექსტი პინოს ყველაზე ძლიერ ბიტზე. დღეს მე სხვათან ჯი. დღეს punchline. Easy. Easy, არ მითხრა Easy. Easy. მეორე რაუნდი. არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ. გაუშვა. ჰა, მოიხო. ისე მეორე რაუნდი და სწორი თალიკი ისე დავაწყებ პარების ქებები ისე ვიტედები ბაჭები ფოლკნე მაშინ შემერდებით პანი და სლოვერ პიძე შეშურდა კიენებს აი ბექში ბარი ბექში მეგობარი შოუმენი არის ბეჭი ესკობარი ყველა ბარი არის დრეჭი არიგებო არიგებრო ამ ბავშვებს არ შედის თავებში მიშკა შეიდი ყველა ალტერ ეგო მოუფიქრი ამის ტუალეტში ფილტერია მეგობარია უნდა ჩემდა თამაში და სუპერ მარიო მოუნდოთ პარაში მოგიტნა პარასიო ბონა პარასი ეტობის პარასიო ეს პანჩების მანქანა ბაწამე წინაპეზე სადაც ხოლმე ნახევარი ძალებით ვიყავი გადართული გონებით და აზრებით დავიდა აზრებით სანამ არ მოთხოვ არიან და ფასტები თან ჩვენი დუო და ნახვების მანია ერთ მხარეს ფლოუ და პანჩები დავრჩები თავში ამ სიის ეს ბავშვები ხედავენ ლაივში კუმირზე ტანკები და ეს DJ შოუმენი კაცები ეს ერთმანეთზე შეფარის მაგაცები ესენი ღიში არიან კაი კაცები და ჯირში მაგარი ყლე კაცები DJ გროტესკი პროცეს პირზე მიდი ერთხელ დაჯექი ბიტზე მანახე რა შეგიძლია ბიჭო მანახე რა შეგიძლია ამ ბიტზე მიყავს DJ შენი სახით იმიზი ფირფიტა შენი სახით ელჩი ევროპაში შენი სახით ევროპის ტურნირზე შენი ძახტი აუ ბედი და გეიჯის ბოლა შენი კაი, გავამხნევოთ უნდა მეგობრებო, მაინც. ზიგო არ დაიწყო ერთ წამი რა გეტყვი. ოკეი? ძმახა. ეიო! მეორე რაუნდი. არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ. ზიგო. მეორე ოფენე არის აქ ამას. ცოდნა კულტურის კარია, მისი დაცვა ჩვენი ვალია. ზოგი თრუ, ზოგი ცრუ, ზოგი ხო საერთოდ აქ ხამია. ეს მოძრაობა მოწიე ძირიდან, როგორც ათლეტმა განდელი. გროტასკი მაიკი ახალი კარტელი, დარტყმა ნოკდაუნ საბმიშენ პარტერი, ჯახი ავადებს დღეს მე ფარი ფარს ფაქტია, თავში ტანდებს ამათ ხალიფაც. ტყუილ არ მეძახიან კანიბალს, სახეს ვახებ უნიღბოთ ახალ მასიფაც. უმად შევჭამ და უნდა შველა, ოთახში შემოვალ და უმალსებდა. სიბნელე ჰორორს რომ უმატებდა, ნერვები წკიბზე და ჩუმად ყველა. ჩუმად ყველა თორე გამოვალ გავისვი თავში რა უდევს არტის რა იცი. თავიდან დაგვირდი რომ დაგვითავ და ფიქთი თუ გარგებს გავსი ნახვების ტრაფიკი ფლოუ ჩაქუჩი თავს წენ შაკი კი რასაც სიტყვი მას უნდა თესავდე არ მეგონა ამ ორის ძმაკაცობას თუ ნახავდი GTA 6-მდე მართლო მისვლილი რეპში რა მინდა ფინიებში არ ვიცი ADHD გჭირს თუ PTSD მახსოვს აკაპელასთვის შენი PBP-ს ვერსი შენ თავს თვითონ რო უწოდ პედოფილიებში რა გინდა ჩემთან ან გოჩასთან მე მგონი აქედან საშენო უფრო ბანია ყლეობა ის არის რომ ეს პიდარასტიც მესამე წელია სრულწლოვანია ხო გახსოვს ფინალი რო გადაგვაყოლა იმდენი იტირა ლამის აღებინა ტრაქში ტყნაურზე თუ არ გაგდიოდა ბეტლის წინ ამ ყლესთან გაგეიასნებინა ბანი უთავ მოყვარეო ხო ამბობდი ლაინებია მომიჭრეს ეს პროექტი სულ დაბიკიდეო აქ თუ არ გამოხვალ სად უნდა წახვიდე ბისრაში ჭირდები ბეტლების მიღმა ერთი ლაინის ვერ დაწერა ტიპმა მთელი ცხოვრება ბეტლებზე რო იდგეთ ჩემნაირ ოპონენტს ვეღარ დაუდგებით ლაივზეც ყოველთვის მოგიწევთ იმღეროს ტიკტოკზე გაბარდნილი რაუნდები გისრულებ რასაც ისურვებ ტვინი წაიღე ახლა მოდი მიყურე ამ უძლურებს ეთხოვათ სისუსტემის მუქ სულს სუბსკოლს ვაჩვენებ მუქ კანს ვუდუს რიტუალს ვითომ გასულს და იდუმალს შევეცი აქსეს რუსულს და ამ თურქულ ვიზუალს ვიცი რომ არის იმ მსგავს დანაჭრის მაგრამ არაა ბასრი განა ვინაა ჩვენი მსგავსი მაიკ ვინაა ჩვენი მსგავსი ამ ცხრებს რეკავ თაში ვტკეპნი ხორცესა ფარში რიჟა ბაზარი გაქვთ ფალში რითმების მარშია ჯარში ამ ნავიჩოკებს მე ვაბიჩოკებ და ფერვს ფანტავ ქარში ნუ თუ შენ ამის გამგები ხარ მსგავსი ჩახვევის მასტერი ვარ რეპერს რომ აყუთი შონდა ეგრე ხება ეგეც როგორ უნდა ენდო არ გამოტყნაურდი ახლა გეთაყვა შეჩემა საფულით უნდა გცემო ბანი ფოთზე წინა საარჩევნო ტრეკით გაგვაოცა ლურჯი ავტობუსი კლიპში თაბი მოგვაჩვენა ქოცად რამდენიმე თვეში აქციები დაგვილოცა ახალ ტრეკში ფეიერვერკები ჯარია მოხოცა მერე ფრისტაილში სფიქსი გააპრაბა როცა ზაზამ თავის მეგობარს მერობა მიულოცა განა ასე თვლიდა პროსტა პელეს ტრაკზე კოცნა ჯობდა ჯერ თავისი ჩაჯმული გამოეხოცა სადაც გინდა იჯექი გინ ბუნკერი გინ ლოჟა უბრალოდ ვერც ერთ მხარეს ვერ იქნები კაი როჟა შენ და ნიკი გაუკვირდით განა მე და გოჩა კიდევ ერთი მაგალითი რომ ხარ 1000 ბროჭა ნახვი აქედან ჩვენ მზად ვართ მესამე რაუნდი არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ ეიო. კაიფი იქნება. გაგიმართლათ რომ ეს არის 2-2-ზე. ბავშვიც მარტო მოგიგებდათ ისეთ ხოთზე. მე ვარ უბრალოდ დახმარე ძალა. ორი ბომბი იალა. Wagwan, მე რამდენი ვეტერანს ვაჭვამ. შენ DJ სეტზე მიგაბა მან ბარიტონს უშვებანი ზედაბლა. და პარათბილისელი ბატმან. პირველი ბეტლია მკვდართან. ფეიკი რეპერი რამდენი ხანია რორება. მეგობართან. სახის კრემები და დრედები. მითხარი შენ სად იტენები ანტენაში არხი ეთორე ბებრები ჭევავენ თქვენ ეკრანს მივეცი ფერები სამბო ჩალზი take down. ბევრი ნიჭიერი ბავშვი და ვერც ერთ ვერიდან. რადგან 20 წლის ფორა გაქვს და მაინც იცი რომ იგივეს ვერ იზამ. ვერ იზამ, ვერ იზამ. სხვა ქსელს ვერ იჭერს ვერ იზან. Beatbox აუსი ბერი ვამ. Hip-hopს დაუცდი ხელიდან. Flow Motorola ვერ იზან. მირეკავ ყლე გადაცემიდან. და მანდაც ისე გაგირეპავ რო ატვე ჩაივარ იგივეს ვერ იზამ. Backflip-ები და მითებზე სალტო ვენები პოლოდის დროსი. შენ ხარ ოთახის რეპერი ჰო და შეჭამე ბოლო კოვზი. ამბობ ტოლი და სწორი არ მყავსო გაიჯვა ბოლო დოზით. ოას ვატყარი მადლობა ისე რო არ ხმარობ როგორც ბოლო ბოზი. ვამბობ ვისთან მინდა ეს ანაბანასავით მარტივია ჰო და ვიზა. მანამ სანამ ვარ ამ ხოზე ცუდი ტრიპით სადამ ყვანა. მიწევს პროსტა რო გაჯვა თორე მე ვასები და ხო იცი ჩემზე კარგად მე ვიკისრე ვინმეს თუ მუნდოდა ეგის ნახვა. პელე ვაგვან პელე ვაგვან პელე ვაგვან. სლოსავით ამ ბიძე ხდება ნარნარი. გოჩა თავი ჩამოიხჩე თავზე ვე გაგვაწარი. ჩემი სტატისტიკის ნაწილი ხარ თემა დავწარი და შენ სულ ყლე გეკავა პროსტა შენ გეგონა ფანქარი ვაჭედებ ქეშს. თანზე ვიზამთარი რამდენი ჰასლი და დღე სანამ ფანქარი გიკავია ფანქარი გიკავია ფანქარი გიკავია შენ შეყლეო. და თვალებიდან რას ხედავ? ეხლა შენ საყვარელ საქმეს გაგიკეთებ, გაგტრენდავ. გინდა ჩემპიონთან ბეტლი ალბათ მართლა კაია შენ. სადაც შეჭამი არ უნდა ჯვამდე. გინდა ჩემპიონთან ბეტლი ალბათ მართლა კაია თქვენ. მე მოგხედავ ნიკის გამოსვლამდე. გინდა ჩემპიონთან ბეტლი ალბათ მართლა კაია შენ. სადაც შეჭამი არ უნდა ჯვამდე. გინდა ჩემპიონთან ბეტლი ალბათ მართლა კაია თქვენ ორს. მე მოგხედავ ნიკის გამოსვლამდე. მოდი დავიტოლო ძალები და ვანახოთ და ბრავს ვიდე ვისი გაკეთებელი არის სიკვდელში, სიდიადეში, რომელი ხარ უფრო დიდი სიხარბეში, სიყალბეში, რომელი ხარ უფრო დიდი ხლე სიყალბეში, სიპარეში, სამყაროში, პლანეტებში, პანდემიის ყაბინერეს ვერც სირი. რამათა კავშირი. ფინალური რაუნდი. არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ. ბიჭო, მაქსიმუმ ხმაური გვინდა, აბა. ბიჭო, რაღაც ისეთ პონჩი ვარ რა. რა პონჩი ხარ, აბა რა დროს პონტია მესამეა მოიხოდე დროზე. ვის უნდა მაიკთან ბოქსი? არ მეყოფით ლანჩად. მიდიხართ არასწორი გზით. თქვენი არეთ მე არ გჯაჯავთ. შემოუშვით რინგზე ვნახოთ ვინ რამდენს გაკაჩავთ. ერთი გული მწყდება წინა სახალხო დრო უნდა გაჯვათ. გეტყვით ორივე ჩემთან ბეტლისას რატომ წაერთვა ხალისი. ყველგან ტრაქშია მოვისვი თუ სადმე YouTube-ზე დავისვი. ეს ჩავტყანი მაფიის ღამეში, ამას ვუქენი უარესი. ბროსკის ფეხბურთში მოვუგე, როცა თამაში საერთოდ არ ვიცი. ნიკი მიცის ვარ MVP, თვითონ სულ იყო NPC. მეგონა ამას ვუდებდი როგორ გავიჩიტე შენ პირში. ცოტათი დავრეგულირდე, თორე ვეღარ გავუგე ამ თამაშს. უკვე მესამე რაუნდი არის, სამი კაცი რაც ვხავთ ამას. გოჩასთან open air-ზე სულ მიძახა ძმამ დიკაპრიო. ეგ რომ მაგარი დისი გონია როგორ არ უნდა გათრიო. შენთვის არავის უთქვამ საქმო ხოდე კომპლიმენტ ბათლიო. ერთი ბრეზე აგა ბიჭი ხარ ბანი უნდა მოგანათლიო. ისეთ პონჩი ხარ, ასეთ პონჩი ხარ. მაგარ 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 პონჩი ხარ. ისეთ პონჩი ხარ, ასეთ პონჩი ხარ. მაგარ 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 პონჩი ხარ. ჩემზე თქვენ ვერაფერს ვერ აზრობთ ახას, ისევ მიყვებით იგივე მონახას. ჩემ თემას პრეტენზიები რო ახლავს, ნახოთ სხვა იგივეს თუ გადალახავს. შენ როცა ჩემ ხელა იყავი ნეტა საერთ. Shit. მათი რეპია ქეფი არა ქეფი და ბაკი მე გუნდი შევკარი ვიქტორი და შაკი კოლზე არა გაქვს დრიბლინგის ტრაპი ზემოდან ბატერი ვანახოთ დანკი ერთი დისებს ერთს მარტო სირობებს მეორე ფოთის ბორჩი რომ იპოვეს მაგარი მკიდია ჩემზე რას ფიქრობენ თავზე არ დავავსამ ცოცხლად რომ იცოდნენ ერთად აღებული არ ხართ მაიკის ტონა ორი გამოყლებებული ჰაიპის მონა ეს ხო თავი და მე პიჟონი იყო ამან ასთავი როგორ გაიპიჟონა გეტყვი ჩემთვის ეს თამაში დღეს რამ გახადა აზარტული ერთი ბედინას ნათლული და მეორე მარიცის ქართული ისეთ ხოჭი ხარ ასეთ პონჩი ხარ მაგარ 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 პონჩი ხარ ისეთ პონჩი ხარ ასეთ პონჩი ხარ მაგარ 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 ეია. მალიკები ცავსები GPS, მათი რეპი არ მაბოლებს CBT, ამ ორს უნდა პორნო DVD, ხასიათის გარეშე MPC, ძმა copy paste chat GPT, დონით ვერ გაცდა PvP-ს, მე ვარ ჩემი საქმის MVP, მიკროფონი მანახე და მიმიშვი, რადიოს ლაივში BBC, old school კლასიკა ვინილი MPC, მუდამ ფრეშ კაცს ვარ იმიჯი, ამ სკილებს ჩემგან ვერ იყიდი, პირდაპირ კონტაქტი P2P, ეს ბატლია ჩვენი B2B, ვიცი არაკლია პილპილი, გამოვაცხე ამ კურდღლის ფიჩინი, ბოლო ხარ გინდა იყო პირველი, შეგწორმა რეპერმა ორივე დიყველი, მედალი კისერზე სირების სიგელი, არ გამოვა თქვენგან ფანი და ვიგელი, კახელის რისხვა ჭოიკანა ვირები, ფანის რა თუნდა გვერდში ეს ნიგერი, შენგან მაქსიმუმ გამოვა ფავდები და გააპეს ბიბერი. ისეთ ხოთში ხარ, ასეთ პონჩში ხარ, მაგარ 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 ყლეპონჩში ხარ. Now get the fuck out of here. არა შენ რო არ გითხრა არ შემიძლია შეშემა ქართული თუ არ ვიცი იმ სეზონში სადაც შენ იყავი ფინალში გავედი შეშემა. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრათ რომ ჩვენთან ხართ ამ სიგიჟეს აკეთებთ და დარწმუნებული ვარ ძალიან მალე ეს ადამიანები იხილავენ იმას რისთვისაც თქვენ მართლა ალბათ დაბადებულები ხართ რა ამ საქმის კეთებისთვის. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. თქვენი გვერდში დგომა ერთმანეთის მიმართ მინდა ვნახო. Yes. ხო თქვი ბიჭო, საუკეთესო ფესს ჩაატარებს დღეს მეთქი. არა. მეგობრებო, კარგი, სიგიჟე სიგიჟეთ. მე მინდა ესეთი რამე ვთქვა. პირველ რიგში, ოთხივე არტისტისთვის შევქმნათ ხმაური. აჰა. ახლა ცალ-ცალკე იანგისთვის და გროტასკასთვის შევქმნათ ხმაური. აჰა. ნიკისთვის და ბანისთვის შევქმნათ ხმაური. აბა რა. ერთმანეთისთვის შევქმნათ ხმაური. ბუ ბუ ბუ. გინდათ სიურპრიზი? უეჭველი? კარგი, ახლა ნახავთ მიკროფონს ვინ გამომართვებს. სალამი ყველას. გამარჯობათ ბებრებო.